ხედავრო ბავშვებიც განსაცდელში არიან წავა სახლში. ეგ იმიმი და გამოვიდა. თამაშები მირჩეული. ისო ჩოლობი ცხოვრება დაუ. ეგემის დაავადებული ბავშვები, რომლებიც დაახლოებით 8-9 თვის განმავლობაში გარესამყაროს მოწყვეტილები არიან, საკმაოდ რთულ და მტკივნეულ პროცედურებს გადიან. Albat სწორედ ამიტომ ისინი სხვა ბავშვების განგულჩატრობილობით, განსაკუთრებული სევდიანი თვალებით და გამომეტყველებით გამოირჩევიან. Როცა მასწავლებელი მოდის, ყველაფრის გამოძერტვაში მინდა, აი იქ იყო ჩემი დინოზავრი, ოღონ თავი და ის მოტყდა. აი ეს არის. იქ იქ ჩვენი გამოძერტებული დინოზავრი და თავი მაქვს მარტის მოტყდა. 12 წლის ლუკა, რომელსაც ლეიკემია დაუდგინდა, ალბათ ვერასდროს წარმოიდგენდა, რომ ამ დაწესებულებაში აღმოჩნდებოდა. თუმცა უკვე 5 თვეა მისი სახლი პალატა, სასეირნო ადგილი კი დერეფანია. Ამბობს, რომ მისი მომავალი პროფესია ამ დაწესებულებაში ყოფნამ განსაზღვრა. სამომავლო გეგმები ბავშვების განკურნებას უკავშირდება. Მე მინდა ჰემატოლოგი, იმიტომ რომ ხედავ, რომ ბავშვებიც განსაცდელში არიან და ზოგიერთს არჩენენ, ზოგიერთს ვერა. Და მინდა რომ გამოვიდე ჰემატოლოგი. Რაც მე აქ ხედავდი ექიმები, რასაც მიკეთებდნენ, წამლებს ექთნები ისა. Ეგენი დაემახსოვრე, ან მაგეს გამიკეთნი, გაუკეთე, ან ისა. მიეხმარები. 4 კედელშუა თვეობით გამოკეტილი ბავშვებისთვის თავის შექცევის და მწარე რეალობის განმოწყვეტის ერთადერთ საშუალებას მხოლოდ ერთმანეთთან მეგობრობა და ურთიერთობა რჩება. მათთვის რთული და მტკივნეული პროცედურებისგან თავის დაღწევის საშუალება მკურნალობის კურსებს შორის შესვენებაა. ისინი სახლში ბრუნდებიან და მცირე დროით შეუძლიათ თავისუფლად საკუთარი სურვილების ამებ რიცხოვონ. მიუხედავად ამისა, მათ მაინც შესწევთ ძალა მოიკითხონ ხოლმე პალატებში დარჩენილი მეგობრები. Მე ვირუს სახში რომ ვიყავი, მქონდა სიცხე, გულისრევები, მუცლის ტკივილები. მე როცა აქ მომიყვანეს და ადგინეს ჩემს სისხლში, სისხლში ვერაფერი ვერ იპოვეს, მე ძვალი ამიღეს. იქ აღმოჩნდა სისხლის ვირუსი რაღაცნაირი ეგეთი და აქ მოხვდი. შუალედები როცა მაქვს სახში ვიდიო შესვენებაზე, ალბათ როცა მიწევს და იქ ვარ სახში. სახში რასაც აკეთებდი, იმას აკეთებ. კომპიუტერი, როგორც ყველა მოზარდი და სხვა მეტი არაფერი თითქმის. მათი ოცნებები სხვადასხვა სფეროს უკავშირდება, თუმცა ერთი რამ ყველას აერთიანებს, ჰუმანური მისწრაფებები და სხვათა დახმარების მოთხოვნილება. მათი ცხოვრების სამრთული პერიოდის გადატანაში საკმაოდ დიდ როლს თამაშობს მშობლების ჯანსაღი დამოკიდებულება, რომლებიც საკუთარი ტკივილის და ამალვის ხარჯზე გზას უხსნიან შვილებს ავადმყოფობის დროს ჩამოყალიბებული მიზნებისკენ. თავისუფალი გოგო ვიქნები, წავალ სახლში და დაუბრუნდება ჩემს ცხოვრებას. როგორიც იყო მაშინ, ყველანაირი ქიმიის გარეშე და ექიმის გარეშე.